საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, დღეს ჩვენ განვიხილავთ მეტალურ ბმას და მის თვისებებს. მეტალური ბმა წარმოიქმნება მეტალებში. ცნობილია, რომ მეტალებს სავალენტო ელექტრონების მცირე რიცხვი აქვთ 1, 2 ან 3 და გარეშრეზე მათ აქვთ თავისუფალი ორბიტალების დიდი რიცხვი. ეს თავისუფალი სავალენტო ელექტრონები თავისუფლად მოძრაობის მეტი უნარით ხასიათდებიან. ადვილად შეიძლება მოწყდნენ ელექტრონის ბირთვის მიზიდულობის ველს და იმოძრაონ თავისუფლად ამ ატომებისაგან წარმოქმნილ დამუხტულ, დადებითად დამუხტულ კატიონებს შორის. ესე იგი, მეტალური ბმა შეიძლება განვიხილოთ როგორც დადებითად დამუხტულ კატიონების შორის კატიონებს შორის მიზიდულობის ძალა, რომელიც განპირობებულია ამ კატიონებს შორის თავისუფლად მოძრავი ელექტრონებით. ეს ელექტრონები თავისი არსით ქაოსურად მოძრაობენ და ქმნიან ეგრეთ წოდებულ ელექტრონულ აირს. ანუ მეტალური ბმის განმარტება უფრო შედარებით ზუსტად ასე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის კატიონებს შორის მიზიდულობა მათ შორის არსებული ელექტრონული აირების საშუალებით. კატიონები თავისთავად უნდა განიზიდოდნენ ერთმანეთს, მაგრამ იმის გამო, რომ მათ შორის სივრცეში თავისუფლად ქაოსურად მოძრაობენ ეს სავალენტო ელექტრონები, აი ეს განაპირობებს მათ ურთიერთ განზიდვის არ არსებობას და მეტალი შეიძლება განვიხილოთ მისი სტრუქტურა, როგორც კატიონების მჭიდრო წყობა, რომელთა შორის სივრცეებში თავისუფლად მოძრაობს ელექტრონული აირი. თავისი არსით თუ დაუკვირდებით, მეტალური ბმა ჰგავს კოვალენტურ ბმასაც და იონურ ბმასაც. თუმცა განსხვავება მათ შორის არის და კონკრეტულად რითი გავს ახლა იონურ ბმას და რითი განსხვავდება. იონური კრისტალური სტრუქტურის შემთხვევაშიც, ანუ იონური ბმის შემთხვევაშიც, კრისტალურ სტრუქტურას ქმნის დადებითად დამუხტული და უარყოფითად დამუხტული ნაწილაკები. მაგრამ აქ დადებით ნაწილაკებს, ანუ კატიონებს იზიდავს არა ელექტრონი, არამედ ატომისგან წარმოქმნილი უარყოფითი ნაწილაკი, ანიონი. აი აქ მეტალური ბმის შემთხვევაში კი კატიონების ურთიერთ განზიდვას შეუძლებელს ხდის ქაოსურად მოძრავი ელექტრონებს. იგი უარყოფითი ნაწილაკი, აქ უკვე ელექტრონია. რაც შეეხება კოვალენტურ ბმას, კოვალენტურ ბმაშიც ბმის წარმოქმნისას მონაწილეობენ ელექტრონები და მეტალური ბმის წარმოქმნაშიც მონაწილეობენ ელექტრონები. განსხვავება ის არის, რომ კოვალენტურ ბმას აქვს მიმართულება, ანუ კონკრეტულად ორ ატომს შორის საზიარო წყვილი მიმართულია რაღაც გარკვეული კუთხი, თუ რამდენიმე სამი ატომია ერთმანეთთან შეერთებული, ან წრფივად თუ ორი ატომია ერთმანეთთან შეერთებული. ასე რომ ვთქვათ, კოვალენტურ ბმაში ეს წყვილი ლოკალიზებულია ორ ან მეტ ატომ ბირთვებს შორის, რასაც ვერ ვიტყვით მეტალური ბმის შემთხვევაში, იმიტომ რომ მეტალური ბმის შემთხვევაში ეს ელექტრონები მოძრაობენ ქაოსურად და თუ გარკვეულ პერიოდში ერთ რომელიმე, ორ რომელიმე კატიონის შორის მოძრაობენ, შეიძლება მერე ის გადაადგდეს სხვა კატიონებს შორის და აქ მოვიდეს სხვა ელექტრონები წყვილი. ანუ გეზურობა არ ახასიათებს, ანუ მიმართულება არ აქვს და დელოკალიზებულიაო, ასე ვიტყვით, ეს ელექტრონები მეტალის კრისტალურ მესერში. ასე რომ კოვალენტური ბმაც, ბმის მსგავსადაც და იონური ბმის მსგავსადაც, ყველა შემთხვევაში მეტალური ბმის წარმოქმნაში მონაწილეობენ ელექტრონები. ბმა ელექტრული ბუნებისაა. რაც შეეხება შენადნობებს, ახლა ჩვენ განვიხილოთ მხოლოდ ერთი რომელიმე მეტალის შემთხვევაში მეტალური ბმის წარმოქმნის მექანიზმი. შეიძლება მეტალური ბმა დამყარდეს შენადნობებშიც, თავისთავად ცხადია, როცა ორი სხვადასხვა მეტალი ერთმანეთში იხსნება და გაცივებისას წარმოქმნის მეტალურ სტრუქტურას, რომელშიც უკვე ორი სხვადასხვა მეტალის კატიონები იქნება. იმის და მიხედვით, თუ როგორია ამ სხვადასხვა მეტალის რადიუსებს შორის განსხვავება,
შენადნობების შემთხვევაში წარმოიქმნება ან ეგრეთ წოდებული ჩანერგვის მყარი ხსნარი ან ჩანაცვლების მყარი ხსნარი. მაგალითად, სპილენძის ნიკელთან შენადნობი მელხიორი წარმოიქმნება, როდესაც სპილენძს და ნიკელს ერთად გაალღობენ, გალღობილ მასას გააციებენ და წარმოიქმნება შენადნობი. და ნიკელისა და სპილენძის შემთხვევაში რადიუსებს შორის განსხვავება არ არის ძალიან დიდი, ამიტომაც კრისტალურ სტრუქტურაში, ესე იგი მეტალის კატიონებად გვევლინება როგორც სპილენძის კატიონები, ისე ნიკელის კატიონები. ანუ ამ შემთხვევაში მიიღება ჩანაცვლების მყარი ხსნარი. ესე იგი სტრუქტურას ქმნის სტრუქტურის კვანძებში, ზოგადად თუ წარმოვიდგენთ, რომ მეტალს საერთოდ ნებისმიერ ნივთიერებას კრისტალურ მდგომარეობაში გარკვეული გეომეტრიული ფორმის ფიგურას წარმოქმნის, მეტალის სტრუქტურა შეიძლება იყოს კუბური, ან მოცულობა ცენტრირებული, ან წახნაგ ცენტრირებული, ან ჰექსაგონალური. ესე იგი რაღაც გარკვეული გეომეტრიული ფიგურის ფორმა გააჩნია და ამ შემთხვევაში სპილენძის და ნიკელის შენადნობის შემთხვევაში ამ მეტალური სტრუქტურის, ანუ კრისტალური სტრუქტურის კვანძებში დგას, უბრალოდ რხევით მოძრაობას ასრულებს სპილენძის კატიონები და ზოგადად ნიკელის კატიონები. მათ შორის სივრცეში, რა თქმა უნდა, ელექტრონული გაზის ქმნის როგორც სპილენძისგან მოწყვეტილი, ისე ნიკელის სავალენტო ელექტრონები. ხოლო თუ მეტალის რადიუსები საკმაოდ განსხვავდება ერთმანეთისაგან, ან შეიძლება არამეტალიც იყოს სხვათაშორის ასეთ შემთხვევაში, მისი ატომის რადიუსი განსხვავდება მეტალის რადიუსისგან, აი მაგალითად ფოლადის შემთხვევაში ფოლადის კრისტალური სტრუქტურა რკინის კრისტალური სტრუქტურაა, მაგრამ მათ შორის სივრცეში უკვე ჩანაცვლება კი არ ხდება ამ სხვა მეტალით, როცა ან მეტალია, ან აი ნახშირბადია ფოლადის შემთხვევაში აქ შენადნობში, ამ დროს ხდება ეგრეთ წოდებული ჩანერგვის მყარი ხსნარი. ანუ ეს სხვა მეტალის ატომები ან არამეტალის ატომები, ფოლადის შემთხვევაში ნახშირბადის ატომები, ჩანაცვლებული კი არ არიან კრისტალურ სტრუქტურაში, არამედ ამ კრისტალურ სტრუქტურის კვანძებს შორის სივრცეში არიან ჩანერგილები. და შეიძლება სხვათაშორის მათ შორის კიდევ იყოს მეტალისა და ამ არამეტალის ურთიერთქმედების პროდუქტიც. ასეთ შემთხვევა გვაქვს ზუსტად ფოლადის და თუჯის შემთხვევაში. რაც შეეხება მეტალის კრისტალურ სტრუქტურებს და შენადნობის კრისტალურ სტრუქტურებში, შეიძლება პერიოდულად, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ მეტალის გარეშრეზე თავისუფალი ორბიტალების დიდი რიცხვია, ელექტრონებს საშუალება ეძლევათ, რომ მიუახლოვდნენ მეტალს და მეტალის კატიონს და წარმოქმნან ნეიტრალური ნაწილები. ანუ მუდმივად მეტალის კრისტალურ სტრუქტურაში არ არის კატიონები, ესე იგი კატიონებს ენაცვლება და ნაწილობრივ ზოგიერთ ადგილას გვაქვს ნეიტრალური ატომის სახით. აი სურათზე თქვენ ხედავთ მეტალის სტრუქტურას, რომელშიც ლურჯი ფერის ბურთულების სახით არის მოცემული ნეიტრალური მეტალის ნეიტრალური ატომები. წითელი ფერი ეს არის მეტალის კატიონები, ხოლო ყვითელი ფერით არის მათ შორის მოძრავი ელექტრონები. ელექტრონების ქაოსურ მოძრაობას კი აჩვენებს მეორე სურათი, რომელშიც ჩანს, რომ კრისტალურ სტრუქტურაში ესე იგი კატიონები არის მეტალის კატიონები და მათ შორის ეს ისრებით, სხვადასხვა მიმართულებით განბნეული ისრებით აჩვენებია ელექტრონული აირის, ანუ ელექტრონების ქაოსური მოძრაობა. სხვათაშორის აღსანიშნავია, რომ მეტალების და მათი შენადნობების მრავალ ფიზიკურ თვისებას განსაზღვრავს მეტალური სტრუქტურა. ანუ მეტალებში მეტალური ბმის არსებობა. აი ისეთი ფიზიკური თვისებები მეტალებისა, როგორიც არის მათი თბო და ელექტროგამტარობა, მათი ბზინვარება, ჭედადობა და გლინვადობა, პლასტიკურობა, გამოწვეულია მეტალური სტრუქტურის თავისებურებით. კონკრეტულად, ბზინვარებას განსაზღვრავს თავისუფლად მოძრავი ელექტრონების არსებობა და ამიტომ არის, რომ სინათლის სხივის მოხვედრისას მეტალის ნაჭერზე ან მეტალის რაიმე საგანზე ხდება არეკლა, იმიტომ რომ ეს ელექტრონები აირეკლავენ სინათლის სხივს, არ ატარებენ სინათლის სხივს როგორც მინა და არ შთანთქავენ როგორც მური.
რაც შეეხება ჭედადობას, ანუ პლასტიკურობას, მეტალის დეფორმაციის დროს, როდესაც ერთი ფენა უნდა წანაცვლდეს მეორე ფენის მიმართ, ანუ თქვა გაბრტყელდეს ან გაიგლინოს, გაიწევოს მავთულად, ამ შემთხვევაში ამ ფენების დამაკავშირებელი ელექტრონები კი არ წდებიან მას, ანუ კი არ წდება ერთი ფენა მეორეს, არამედ ამ ფენას მიყვება და მასთან ერთად გადაადგილდება. ამიტომ არიან მეტალები ჭედადები. რა თქმა უნდა, მეტალების ჭედადობა, გლინვადობა, პლასტიკურობა, ელექტრო და სითბო გამტარობაც სხვადასხვა მეტალებში პირობითად სხვადასხვანაირია. ყველა მეტალი არ არის თქვა კარგად ჭედადი, არ არის კარგად ელექტრო გამტარი, თუმცა და არ არის აგრეთვე ისა გლინვადი. რაც შეეხება აი ამ შემთხვევას, როდესაც ელექტრო და სითბოს ატარებს კარგად მეტალები. ელექტრო გამტარობა თავისთავად ცხადია, ელექტრონების თავისთავად მოძრაობას უკავშირდება, იმიტომ რომ დენის სხვა არაფერია თუ არა დამუხტული ნაწილაკების მოწესრიგებული მოძრაობა. როგორც აღნიშნეთ, მეტალებში ეს ელექტრონები მოძრაობენ ქაოსურად, როგორც კი ძაბვას მოსდებენ მეტალის გამტარის ბოლოებზე, მეტალებში არსებული ეს თავისუფლად მოძრავი ელექტრონები იწყებენ მოწესრიგებულ მოძრაობას, გადაადგილდებიან დაბალი პოტენციალიდან, ანუ ანოდიდან კათოდისკენ, ანუ იწყებენ მოწესრიგებულ მოძრაობას და ეს არის დენი. ასეთივე ანალოგიურ სიტუაციას ან გვაქვს საქმე თბოგამტარობის დროსაც. თუ მეტალის ერთ ბოლოს გავაცხელებთ, მეტალის ეს სითბო ეს თლე მეტალის კრისტალში ან გამტარში განაწილდება თანაბრად, იმიტომ რომ ქაოსურად მოძრაობის გამო ელექტრონების აჩქარებული ელექტრონები, ანუ სითბოს მინიჭებული ელექტრონები სწრაფად იწყებენ მოძრაობას, ეს სითბო გადაეცემა დანარჩენ ელექტრონებსაც, ანუ მთლიანად გაცხელდება მეტალი. მეტალური ბმა ყარდება მეტალის ატომებს შორის, კატიონების თანაარსებობას მეტალურ კრისტალურ სტრუქტურაში განაპირობებს ქაოსურად მოძრავი, თავისუფლად მოძრავი ელექტრონები და მეტალური ბმა შეიძლება დამყარდეს არა მარტო ცალკეულ მეტალს ატომებს შორის, არამედ შენადნობებშიც და მეტალური ბმის არსებობა განსაზღვრავს, განაპირობებს მეტალების მრავალ მსგავს ფიზიკურ თვისებებს, როგორიც არის სითბო და ელექტროგამტარობა, ჭედადობა, გლინვადობა, სინვარება. ჩვენი გაკვეთილი ამით დამთავრებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის.